იმედი. უსმენთ ერთმანეთს. კიდევ ერთხელ დღემშვიდობის მოგესალმებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერიდან. ნათია ჯავახიშვილი გახლავართ და ვაგრძელებთ ხადია უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე საუბარს. უკვე მესამე დღეა რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესიას ახორციელებს. აფეთქებების ხმა კიევში მთელი ღამის განმავლობაში ისმოდა. სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსებმა ერთ-ერთი რაკეტა მრავალსართულიან სახლს ესროლეს, მოსახლეობა თავშესაფარს ეძებს. პრაქტიკულად თითქმის შეიძლება ითქვას, რომ არ არსებობს უსაფრთხო ადგილი. უკრაინის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით, რუსეთის თავდასხმის დაწყებიდან დაიღუპა 198 სამოქალაქო პირი და მათ შორის 3 ბავშვი. ჩვენ შეძლებს დაგვარად გთავაზობთ ჩართვებს პირდაპირ ეთერში და ეხლა სატელეფონო ხაზზეა თამარ კიკნაძე, რომელიც შეაფასებს უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს. პირველ რიგში თამარს მივესალმები. მოგესალმებით. თამარ, გამარჯობა და მოდით რაღაცნაირად ქრონოლოგიურად მიუყვეთ და ძალიან მაინტერესებს თქვენი შეფასება აი ამ ვითარების. რა თქმა უნდა, პირველ რიგში კითხავთ, რა არის მთავარი სამიზნე რუსეთისთვის? არის ეს უკრაინის პოლიტიკური ხელმძღვანელობის და უკრაინის პოლიტიკური კურსის შეცვლა, თუ არსებობს კიდევ რაიმე სახის სხვა მიზანი და მიზეზით? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ რადიო მსმენელებს. ძალიან სამწუხარო პროცესები მიმდინარეობს უკრაინაში, მსხვერპლია სამწუხაროდ და ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ და სამძიმარს იმ დაღუპული უკრაინელების გამო, რომელიც ამ საომარ მოქმედებებს შეეწირა. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ საომარი მოქმედებების დასაწყის, ისევე როგორც ჩემი აზრით 2008 წლის ომი გლობალური პროცესი იყო საქართველოს ტერიტორიაზე, ეს ომიც ფიზიკურად ხდება რუსებსა და უკრაინელებს შორის, მაგრამ არის ჯდება ახალი მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბების კონტექსტში. ესე იგი, რუსებმა უკვე 2007 წლიდან, როდესაც პუტინი გამოვიდა მიუნხენის კონფერენციაზე, დაანონსა თავიანთი ქვეყნის მოთხოვნები და იმის შემდეგ ნელ-ნელა მიზან მიმართულად ახორციელებს ამ მოთხოვნებზე აქცენტირებას და დღეს არის უკვე პიკი, როდესაც ულტიმატუმის სახით წაუყენა დასავლეთს და ნატოს წევრ ქვეყნებს, რომ უკრაინის, საქართველოს და მოლდოვას გაერთიანება ნატოში, ეს არის ის წითელი ხაზი, რომელსაც იგი არ დაუშვებს. ანუ უკრაინის სრული მოწყვეტა დასავლეთ სექტორიდან ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, ხო სწორია? მოგეხსენებათ ხომ, უკრაინას გაცხადებული ჰქონდა, რომ მისი გზა არის ნატოში, დასავლეთ თანამეგობრობაში. და არერთხელ ყოფილა, ესე იგი, რუსების გაფრთხილება თვითონ ნატოს წევრი ქვეყნების მიმართ, ახლა უკრაინის მიმართ, და წერილობითაც გაფორმდა ეს ყველაფერი. თუმცა დასავლეთს დაუყენა ის მოთხოვნები იმ წერილში, რომელიც მან გაუგზავნა. კი ბატონო. ეკონომიკური ინტერესების გათვა, ანუ როგორი ეკონომიკური ინტერესები, აი გარდა გაზისა, შეგვიძლია აი ამ კონტექსტშიც ვისაუბროთ, რითაც დასავლეთ ვერ უწევს სათანადო წინააღმდეგობას რუსეს? თუ არა და დაასრულეთ თქვენი აზრი და შემდეგ უკვე გადავიდეთ ამ კონკრეტულ საკითხს. მე ვთვლი, რომ იცით, იმ საომარი მოქმედებების ფონზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს, არა სანქციები, რომელიც არის დაწესებული დასავლეთის მხრიდან, ნამდვილად არ არის რელევანტური და ადეკვატური. იმიტომ რომ, როგორც არაერთხელ განაცხადა რუსულმა მხარემ, აი ამ სანქციებისთვის ისინი მომზადებულები იყვნენ, ის კი არა სვიფტიდან გათიშვის შესახებ და სხვა სანქციების შესახებ ერთიანი აზრი არ არსებობს დასავლეთის ქვეყნებში. და მოგეხსენებათ, რომ იგივე ნატოში, იგივე ევროკავშირში გადაწყვეტილები კონსენსუსის გზით მიიღება. ანუ ყველა მისი წევრი უნდა დაეთანხმოს ამ გადაწყვეტილებას. ანუ ეს სანქციები ფაქტიურად ვერ შეაჩერებს პუტინს. ფინანსები არის საომარი იარაღით,
მაგრამ ჩემი აზრით ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ამასობაში მსხვერპლია, ხო? და ომის გაგრძელება არაწყობს, ესე იგი, უკრაინულ მხარეს, იმიტომ რომ ეს მსხვერპლი იმატებს და იმატებს. სხვათაშორის ამერიკულმა მხარემ ბაიდენმა შეცვალა და თავშესაფარი ზელენსკის, მაგრამ ზელენსკი უარი თქვა თავშესაფარზე, იგი რჩება კიევში. კი ბატონო. და უკრაინული მხარე აცხადებს, ნუ შეთავაზებაც იყო ხო მართალია მოლაპარაკებებზე. უკრაინულმა მხარემ შეესთავაზა ვარშავა, რუსულმა მხარემ მინსკი, ამაზეც ვერ მოხერხდა შეთანხმება და ეს საომარი მოქმედებები კვლავ გრძელდება. ეხლა თქვენ რასაც რა კითხვას დამეშვით, ხო, რა არის მიზანი ხელისუფლების ცვლილება? ნუ აქ სხვადასხვა ვერსია შეიძლება გათამაშდეს ხელისუფლებისა. იყო მაგალითად პოლიტოლოგები ამბობდნენ, რომ შეიძლება იანუკოვიჩის ხელისუფლება დაბრუნდეს, ან პრემიერ-მინისტრი ბაზაროვი მაშინდელი, ან დარჩეს იგივე ხელისუფლება, მაგრამ მოსთხოვონ კურსის შეცვლა. ნუ ალბათ სხვადასხვა სცენარები ვითარდება ამის შესახებ, მაგრამ აქ იცით, ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ჩაერიოს საერთაშორისო თანამეგობრობა იმაში მაინც, რომ საომარი მოქმედებები შეწყდეს და ეს მსხვერპლი აღარ იყოს. კი ბატონო, და მსხვერპლი. აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, მსხვერპლი ავიცილოთ თავიდან. თამარ, თქვენ ახსენეთ 2008 წელი და ანალიტიკოსების დიდი ნაწილი წერს, რომ ეს არის უპრეცედენტო ხასიათის ომი. აი, რა განასხვავებს ამ ომს 2008 წლის საქართველოს და 2014 წლის ყირიმის ომისგან? არის რამე განსხვავება? ა 2008 წლის ომიც ეს იყო გლობალური ომი, ესე იგი, მაშინ აი 2007 წლის შემდეგ რუსები უკვე გამოვიდნენ საერთაშორისო ასპარეზზე და ეს ულტიმატუმები ჯერ კიდევ 2007 წელს, როგორც თქვი, მიუნხენის კონფერენციაზე იყო დაყენებული. და სააკაშვილის ხელისუფლება მოახერხა, რომ ეს გლობალური ომი გადმოეტანა საქართველოს ტერიტორიაზე. და სხვათა შორის მადლობა შევწიროთ ღმერთს, რომ არ არის დღეს სააკაშვილი ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ჩვენ მისი წყალობით ალბათ საომარი მოქმედებების ეპიცენტრში აღმოჩნდებოდი. და მისი ის რიტორიკა, მისი მომხრეების ის რიტორიკა, რომლითაც ისინი დღეს გამოირჩევიან, არის აბსოლუტურად არა ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე. ეს პირდაპირ გეტყვით, არის ქვეყნის მტრების განცხადება და აი ქმედება, რომ პროვოცირება მოახდინონ არეულობისა საქართველოს და რაღაცნაირად საქართველოს აღმოჩნდეს ამ ეპიცენტრში. და მივესალმები ღარიბაშვილის კოლეგას. აი, ეს უნდა მეკითხა ზუსტად, კი ბატონ. მოზომილ, ესე იგი, პოლიტიკას აწარმოებს ხელისუფლებას, ხო, რომელიც სიფრთხილით გამოირჩევა და ცდილობს რაღაცნაირად აი ბეწვის ხიდზე გაიაროს მაშინ, როდესაც ეს დესტრუქციული ოპოზიცია თავისი განცხადებებით და ქმედებით სიტუაციის ესკალაცია. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, იმიტომ რომ ღარიბაშვილის გამოსვლას არაერთგვაროვანი რეაგირება მოყვა და მაინტერესებდა ზუსტად თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში. თვალსაზრისით, როგორც პოლიტოლოგი, მე ვაფასებ, რომ ეს არის ძალიან გაზომილი, ძალიან ნაფიქრალი მისი პოზიცია და გამომდინარე უშუალოდ ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან. ასე რომ ეს უნდა მოხდეს კონსოლიდირება და ღარიბაშვილის პოზიცია ჩემთვის არის მისაღები და გასაზიარებელი. ეხლა რაც შეეხება ყირიმის ომს და უკრაინის ომს, ხო, ეს ამ გლობალური პროცესების შემადგენელი ნაწილია. ეხლა ყირიმში მოგეხსენებათ, არის რუსეთის ფლოტის ბაზირების ადგილი, ხო? და ამაზე შეგიძლიათ თქვენ ნახოთ, დოკუმენტური ფილმიც არის. როდესაც დაიწყო რიტორიკა აი ამ ნატოში შესვლასთან დაკავშირებით, რუსეთმა აი რამდენიმე საათით დაასწრო
იმიტომ რომ ესე იგი სერიოზული საფრთხე ექნებოდა რუსეთის ფლოტის ბაზირებას და იქ შეიძლება ნატოს შავი ზღვის აკვატორიაში ესე იგი მოგესწრებათ რომ ნატოს თავისი ინტერესები აქვს რუსეთს თავისი ინტერესი და ეს ყირიმის ომიც ამ დაპირისპირების ჭრილში უნდა განვიხილოთ იგივე გლობალური პროცესების შემადგენელი ნაწილი არის რუსეთ-უკრაინის ომი. ხო, ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ ამის შესახებ, რომ რუსეთისთვის ეს არის წითელი ხაზები და არაერთხელ განაცხადა მან, რომ არ დაუშვებს და აი დღეს ახორციელებს ამ შეტევით საომარ მოქმედებებს, რომელსაც სამწუხაროდ აი ეწირება ამდენი ადამიანის სიცოცხლე. გებატონო, თამარ, თქვენ ახსენეთ საფრთხეებიც და როგორ ავაშოროთ საფრთხე ჩვენს ქვეყანას, ანუ არსებობს ხო მაინც საფრთხე? საფრთხე არის ის პოზიცია, რაც აქვს ხელისუფლებას და ღარიბაშვილს და ამიტომ ისე ვიმეორებ. ოპოზიცია, რომელიც ყოველთვის დესტრუქციული ქმედებებით და რიტორიკით გამოირჩევა და შედეგები ჩვენ ძალიან კარგად ვიხილეთ 2008 წელს ანტირუსული რიტორიკის ფონზე, არა, ამ მიშას ხელისუფლება მაშინ წმინდა რუსული ინტერესები განახორციელა. ანუ ეს არის ჩვეულებრივი ტექნოლოგიური საშუალება, როდესაც ერთს ამბობ და მეორეს აკეთებ, ხო, სხვის ინტერესებში. ნებისმიერ შემთხვევაში ის ხელისუფლება საქართველოს საკეთილდღეოდ არ მოქმედებდა და შედეგებიც ამაზე ძალიან კარგად მეტყველებს. ამიტომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, დაველოდოთ, ესე იგი, ნუ ვიქნებით რომის პაპზე უფრო მეტი კათოლიკეები, ნახეთ როგორ იქცევიან დასავლეთის იგივე ნატოს წევრი, ევროკავშირის წევრი ქვეყნები. ყველა ქვეყნის ამოსავალი წერტილი არის თავის ქვეყნის ეროვნული ინტერესები. ამიტომ მაგალითი ავიღოთ მათგან და მოვიქცეთ ისე, როგორც ჩვენ გვაწყობს, ეხლა არის სიმშვიდის დრო, ატონ დაწონის და ძალიან მოზომილი და გააზრებული პოლიტიკის წარმოების დრო. ქალბატონ თამარ, და ბოლოსკენ მივდივართ უკვე და ერთი ორი შეკითხვა მექნება. ანუ მაინტერესებს სავარაუდოდ რა თქმა უნდა, როგორ დასრულდება თქვენი აზრით ეს ომი და თუ რა იქნება თუ რუსეთი გამოიმარჯვებს. ისიც რა არის, მე როგორც გითხარით უკვე, ეს არის გლობალური პროცესის შემადგენელი ნაწილი. ახალი მსოფლიო წესრიგის ფორმირება არის დაწყებული, ხო, ჩვენ ამ პროცესში ვართ, რომელიც მტკივნეულია, იმიტომ რომ ამ საომარი მოქმედებების და რიტორიკის ფონზეც არ წყდება ეს დიპლომატიური ურთიერთობები და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ვაჭრობა, ხო? კი ბატონო. ჩვენ ამ ომის შემდეგ ვიქნებით სრულიად ახალ რეალობაში და უკვე გამოჩნდება აი ახალი მსოფლიო წესრიგის ფორმირების კონტურები. ისე ვიმეორებ, ეს ძალიან მტკივნეული პროცესია, იმიტომ რომ გლობალურ ცვლილებებთან არის დაკავშირებული, მაგრამ გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ ამ რეალობის წინაშე ვდგავართ. კი ბატონო, აუცილებლად მინდა კითხოთ თავად ზელენსკიზე როგორც პოლიტიკოსზე. ძალიან მაინტერესებს თქვენი შეფასება ესე გვერდიდან როგორც ლიდერი. ანუ რამდენიმე ხნის წინ ის დილას უბრალოდ მე პირადად ტელევიზორში ვნახე, როგორ გამოვიდა ზელენსკი და როგორ უარყო ის ინფორმაცია, რომ მან დატოვა უკრაინა, იარაღი დაყარა უკრაინელმა სამხედროებმა დაყარეს და მან გავრცელა ვიდეო მიმართვა, სადაც ამბობს, რომ ის ისე ვიმყოფება ცხადია უკრაინაში და არაპირებს დატოვებას ქვეყნის. ზოგადად როგორი ლიდერია, მე მგონი ადამიანურად, ხო, თუ დარჩება და ბოლომდე იქნება თავის ერთთან, ეს ადამიანურად ძალიან კარგია, ხო? კი ბატონო. მაგრამ როგორც პოლიტიკოსის მოქმედებების შედეგებით უნდა შევაფასოთ. კი ბატონო. აი რა შედეგი დადგება უკრაინის მიხედვით? ისე შეფასდება მისი როგორც პოლიტიკური ფიგურა. გასაგებია. და ძალიან მინდა კითხოთ ბორის ჯონსონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი ახლა მე სოციალურ ქსელსაც ვადევნებდი თვალყურს და ძალიან ბევრი დადებითი მუხტი წამოვიდა ბრიტანეთის მიმართულებით, ასე ვთქვათ. რა სიტყოდით ბორის ჯონსონის განცხადებებთან დაკავშირებით? Ну, гачния, რომელ განცხადებებზე მეკითხებით? კი, ძალიან ძალიან. კი, კი, ну, и санкციები, რაც
ინგლისმა უბრალოდ გაერთიანებულმა სამეფომ დაუწესა რუსეთს, არა, ჯერჯერობით აბსოლუტურად არა ადეკვატურია. კი ბატონო, ამაში გეთანხმებით. ხო და ეხლა ნუ მისი განცხადებები, განცხადებები ამისთანავითარებაში, არა, ისევე როგორც ჩვენი 2008 წლის ომის დროს ნაკლებ შედეგიანი არის, ხო? კი ბატონო, კი. საქმე უნდა გქონდეს პრაქტიკულ ქმედებებთან და სამწუხაროდ, ჩემთან სამწუხაროდ დასავლეთი ამ პრაქტიკულ ქმედებებს არახორციელებს. გასაგებია. და ბოლო შეკითხვა. რაც გასათვალისწინებელია ჩვენი ქვეყნისთვის და ამიტომ არის, რომ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება ძალიან ფრთხილად ეკიდება აი დღეს წარმოებულ ქვეყნის მიერ განხორციელებულ პოლიტიკას. კი ბატონო. და ბოლო შეკითხვა, აი იგივე სანქტ-პეტერბურგში, იგივე მოსკოვშიც, ანუ მიმდინარეობს აქციები, ხალხი პროტესტს გამოთქვამს რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ. ცხადია, აი მსგავსი ფორმატის ესეთი შეკრებები, რა თქმა უნდა, იქ დააკავეს კიდეც ხალხი, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მაგრამ რამდენად რა როლი აქვს და რა ძალა აქვს ესეთ ხალხის, ასე ვთქვათ, თანადგომას ასეთი ფორმით უკრაინელი ხალხის მიმართ? იცით რა არის, მე ვადევნებდი თვალყურს აი ამ გამოსვლებს და უნდა აღნიშნო, რომ მაინც მრავალრიცხოვანი ყოფილა ეს გამოსვლები და ასე რომ მათ არ აქვთ ის წონა, რომ ქვეყნის პოლიტიკაზე რაღაცნაირი გავლენა იქონიონ. კარგით, ქალბატონო თამარ, უღრმესი მადლობა ჩართვისთვის. ჩვენ მივადევნებთ თვალყურს განვითარებულ მოვლენებს. ხადია, რადიო იმედი ესეთ უწყვეტ რეჟიმში განაგრძობს მოვლენათა ეპიცენტრიდან ინფორმაციების გაჟღერებას ჩვენი მსმენელისა და მაყურებლისთვის. თამარ კიკნაძე პოლიტოლოგი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში, მასთან ერთად დღევანდელი მოცემულობა, ასე ვთქვათ, შევაფასებ. მე იმედს ვიტოვებ, რომ ძალიან მალე დაისადგურებს მშვიდობა, ძალიან მალე გადაწყდება ყველაფერი კარგისკენ. რა თქმა უნდა, უკრაინელ ხალხს მინდა სიძლიერე და სიმტკიცე ვუსურვო და ძალიან დიდი სურვილი მაქვს თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველას გვინდა, რომ ეს რუსეთის აგრესია, ასეთი ძლიერი აგრესია ძალიან მალე დასრულდეს.